მოვიდა ჩვენი გოგო. გარდავა. გამარჯობა. გამარჯობა. რა ქვია? ანა. რამდენი წლის ხარ? 17 წლის ვარ. და რა საქმიანობ? წელს ჩავაპარე უნივერსიტეტში. აჰა, გილოცავ. მადლობა. გილოცავ. რისთვის ვამზადებით? დღეს უნდა შევხვდე ჩემ 10 წლის უნახო მეგობარს და მინდა ცოტა განსაკუთრებულად დავხვდე, რადიკალურად შეცვლილი ვიდრე ვახსოვარ. მშვენიერი. სად მიდიხარ? ბარში მივდივარ. კარგია. და ყოველდღურად რა სტილს ატარებ? თავისუფალ სტილს უფრო, სპორტული სტილი მომწონს, ანუ კეტებით, ჯინსით და რაღაცა. ძალიან კარგი. თმა როგორ გაქხოლმე ყოველდღე? ძირითადად გაშლილი მაქხოლმე, ნაწეული. რამდენად ხშირად იკეთებ მაკიაჟს? ძალიან იშვიათად, ძალიან განსაკუთრებულ შემთხვევებში მხოლოდ. კარგია. ეხლა ჩვენ რა გავაკეთოთ? ეხლა მზადხარ ექსპერიმენტებისთვის? კი. მაშინ გოგოებო მეწავი ყვან, შევარჩევთ ტანსაცმელს და შემდეგ თქვენთვის მომინდია. მე ჩვენ გელოდებით. ვაკეთებს მაკიაჟს და თმა. ხო? ის კაი. წავედით. ჩვენ დაგეგმოთ. აბა, ხე? წავედით. წარმატებები. გამარჯობა. ჩვენ მოვედით მაღაზია მელოგრანოში, რომელიც მდებარეობს აბაშის 10 ნომერში. წავედით. მოკლედანი. ახლა ჩვენ უნდა შევარჩიოთ საღამოს 3-ში. დავაცვალოთ. ხარ მოგეწონა რამე? მოდი შემდეგ უხსა გადავიდეთ. ვაიმე როგორ ისაყვარები ხართ?
ეთერს მოგწონთ. შენ? ჩვენთვის უკეთდება. საბოლოოდ მაინც სხვა მაქვს შერჩეული, მაგრამ მოდი საიდუმლოდ დავწოვოთ და მოდი ახლა გამოვწოთ. ან ყმაყოფილი ხარ საბოლოო არჩევანი? კი, ძალიან. მაშინ წავედი. მოგწონს? კი, მომწონს. მეც მომწონს. თუ თვალებზე აქცენტი ექნება, თუ თუჩებზე მე ვიცი როგორ გავკეთებ მას. დავიწყოთ? დავიწყოთ. ჯერ დავიწყოთ თვალები. იქნება ძალიან ჩუჩხიანი რაღაცა, არ გეშინია, კარგი? ზა, დავიწყოთ. ხმას იწე? არა. ვიჭა რა? კიმეთ. ხმას მოდი. მოგწონს? მეც. მოდი.